ამწუთებში საქალაქო სასამართლოში ბაჩო ახალაიას და მასთან ერთად ბრალდებულების პროცესი მიმდინარეობს, რომელიც შვიდი სპეცრაზმელის წამების ეპიზოდს ეხება. პროცესზე დაცვის მხარის ხუთი მოწმიდან ორი უკვე დაკითხეს. დღეს ეწარსდგებიან სასამართლოს წინაშე დანარჩენი მოწმეებიც. მომზადების სახით დაანდაბალი შედეგები იყო და თვითონ პირადი შემადგენლობა წონის იმას წონა ქონდა ძალიან დიდი მომატებული თითქმის 95%-ს და ვერ შეძლეს იმათმა ეს დაწერილი პროგრამა რაც იყო თავიდან ეს გაძლიერებული პროგრამა ვერ შეძლეს მაგის დაძლევა იყო იქ ასე ვთქვათ გულის წასვლები ჩემი მხრიდან გარდა იმ კაცრი მითითების გარდა იმ მოწოდების იყო თუ არა ეგეთი ფაქტი მე იქ ვიღაცას ხელი დავარტყი ან ვიღაცა შევაგინე ფიცი გაქვს მიცემული და პირდაპირ გულახდილად გეუნები იყო თუ არა ეგეთი ფაქტი მე იქ ვიღაცას ხელი დავარტყი ან ვიღაცა შევაგინე ტესინაში კიდევ დავიფიცები რა ვიცი ყველაფერს დავიფიცები რომ იქ აბაშიძეს ხელი არ აქვს არ დავუკვირდები.